საღამო მშვიდობის 17:23 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში. მოგესალმებით ყველას, ვის რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე არის მომართული. ყველა ემიგრანტს მივესალმები, იმიტომ რომ ვიცი რომ ინტერნეტის საშუალებით ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს ყოველდღიურად და ჩვენთან ერთად იქმნის განწყობას და დღეს კიდევ განსაკუთრებით წინა საახალწო განწყობას შეიქმნის ჩვენი გადაცემის მეშვეობით, იმიტომ ძალიან ბევრი კარგი საახალწო სიმღერა დაპრემიერდება და ძალიან მიხარია ის რომ ჩემი გადაცემის ეგრეთ პირველი სტუმარი გახავთ ყველასათვის, ყველა თაობისთვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ზურა კობეშავიძე. მოგესალმებით საღამოში და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, სიახლეებისთვის. მესალმებით, ვესალმები რადიო მსმენელს, არ დაიდადოს, ასე თქვა, ერთგულ მსმენელს ვესალმები და დიდი მადლობა რომ ჩვენთან არიან დღევანდელ დღეს. თქვენ რამდენად ახერხებთ ხოლმე რომ უსმინოთ იგივე არ დაიდარდოს? ახლა რადგან არ დაიდარდოს მსმენელები მოვიკითხეთ, დიდი სიყვარულით გაჩვენა ესეთი კითხვა, პირადად მაინტერესებს, აი როცა მგზავრობ თუნდაც გაქვთ არა დრო და უსმენთ თუ არა? იცი, ძალიან ხშირად უსმენ, მაგრამ ამ გზავრობის დროს ხშირად იცვლება ხოლმე სიხშირეები, ამ რადიო სიხშირეები და მაინც გადავთავ ხოლმე და ძალიან ხშირად უსმენ, არ დაიდაზროს და ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ კარგ რაღაცას აკეთებთ, რომ უამრავი ახალი სახე გამოჩნდა, ახალი ხმა გამოჩნდა, ახალი ჯგუფებია თქვენი მეშვეობით და ბევრი სიმღერა შეიყვარა ხალხმა თქვენი გაშვებული სიმღერების, ასე ვთქვათ, ხელშეწყობით. 18 წელი FM ტალღაზე და როგორი ბედნიერი ვარ და ხშირად აღვნიშნავ ხოლმე, რომ აი ეს ერთადერთი მუსიკალური წამყვანი, რომელიც გახსნის დღიდან ვარ არ დაიდარდოში და ესე მოვდივართ მოკლედ 18 წელი ერთად და რა თქმა უნდა ბევრი ახალგაზრდაც აღმოვაჩინეთ, კიდევ აღმოვაჩენთ კიდეც, იმიტომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გეგმება ჩვენს ჰოლდინგში და მადლობა ესეთი შეფასებისთვის. მე მიხარია რომ თქვენსკენ არის სიახლეები, ის რომ საახალწო სიმღერას დავაპრემიერებ და ასევე ცოცხალი შესრულებაც გვექნება და პირველ რიგში მაინტერესებს როგორია თქვენი წინა საახალწო განწყობა და როგორ შეაჯამებდით 2022 წელს, როგორ იყო თქვენთვის? რა ვიცი, ახლა რო თქვა რომ ძალიან კარგი წელი იყო ჩემთვის იმ ხრივ, რომ 2022 წელს შევხვდი ამერიკაში, მე და ნუგზარ კვაშალი ვიყავი წასული და ძალიან საინტერესო მოგზაურობა იყო. თუმცა მძიმე წელი იყო იმ ხრივ, რომ გამოვედით იმ პანდემიიდან, რასაც ვეთქვი და ეს ამან იმოქმედა, რა თქმა უნდა, შემოქმედ ადამიანებზეც და კომერციას და ეკონომიკას და პოლიტიკურ მდგომარეობაზეც, რა თქმა უნდა. და შემდეგ აი ამას ყველაფერს ახლა მოყვა კიდე ასეთი დაძაბულება მთელ მსოფლიოში, რაც ხდება უკრაინაში და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენზე მოქმედებს ხელოვან ხალხზე. აი იმიტომ ვიძახი ამას, რომ სახლში ხანდახან უყურებ ტელევიზორს ახლა ამ ბოლო დროს და ჩართული ვარ და ბოლო-ბოლოს შემთავსოთხარ ახლა აქედან უნდა გამოხვიდე და რაღაცნაირად უნდა ისევ შენ საქმეს დაუბრუნდე და ვიფიქრე, მოდის ახალი წელი, მოდის და შემექნა ისეთ სიმღერა, რომ მიუძღვნა ბავშვებს, იმიტომ რომ ბავშვებმა რა დააშავეს, რომ აი ესეთი რაღაცები, ძალიან დაძაბული სიტუაცია და აი ამ საახალწო სიმღერას, რომელიც აჟღერდება თქვენი მეშვეობით, მე ყველა ბავშვს უძღვნი, ბავშვებს განსაკუთრებით ახალგაზრდებს უძღვნი, რა თქმა უნდა, ახალგაზრდული სტილი ავირჩიე, ცოტა ელექტრონული, ასე ვთქვა და მე მოვასწარი, მოვისმინე უკვე და ძალიან საინტერესოა და ესეთი შემართებაა ცოტა და ასევე მინდა რომ ამით გავამხნევო ჩვენი გმირების, რომელმაც შეწირეს უკრაინაში თავი, აი მათი შვილები, იმხიარულონ მათვა, ხო მათი მხიარულობისთვის, მათი ლამაზი ცხოვრებისთვის აკეთებენ ისინი ყველაფერს ამას და მე მინდა ყველა ბავშვს უსურო მართლაც მშვიდობა. რა ვიცი, ბევრი ლაპარაკი მიდის, რომ აი სლოგანი მშვიდობა, მშვიდობა, მე მაგალითად ძალიან მიხარია და იქნებ მშვიდობა მთელ სოფლიოში, მართლაც თბილისიდან დაიწყოს და ჩვენ უკვე პირველი ფლაგმანი რომ სოფლიოში ჩამოყალიბდეს ბოლო-ბოლო მშვიდობა და გვიყვარდეს ერთმანეთი. შედაბა უსურვოთ მართლაც სოფლიოს და ჩვენგან იყოს საწყისი, კარგი იქნება. დღეს ლაივში შევასრულებთ სიმღერას მოდი მოდი. ამ სიმღერაზე რომ გვითხრათ ორიოდე სიტყვით, ამ სიმღერაზე რომ ვისაუბროთ და შემდეგ უკვე მოვისმინოთ ცოცხალი შესრულება და შემდეგი ჩართვა დაუთმოთ უკვე იმ სიახლეებს და იმ სამზადის, თუ როგორია თქვენთვის ზოგადად ახალი წელი და დღესასწაული. რა შეეხება ამ სიმღერას, ეს სიმღერაც ახლოს არის სადღაც ახალ წელთან, დეკემბრის საღამო გავიხსენოთ ერთად. ამ სიმღერის ლექსის ავტორი გახლავთ ნანა ცინცაძე. ხო და ეს ნანამ ერთი
დღე იყო ეს ბევრი წლების უკან მაჩუკა წიგნი და ამ წიგში იყო ეს სიმღერა და როდესაც გადავათორიელე მომეწონა და შევქმენი აი სიმღერა რომელიც დღეს აჟღერდება ცოტა სხვა ხასიათში იყო ადრე ეს ბევრი წლების უკან დავწერე სადღაც 90 აი 2000 აი ეს ბევრი წელი და შემდეგ ცოტა როიტგან რემიქსული ვარიანტი უფრო სხვა ხასიათში ახლა წარმოდგენილია სიმღერა და სიამოვნებით შევასრულებ და ნანა სახით ყველა ქალბატონს და ყველას მიულოცოთ წინასწარ დაამდეგი შობა. რომ არა ქალბატონი ნანა კი ბატონო ძალიან ბევრი კარგი სიმღერა არ შეიქმნებოდა საქართველოში და საკმაოდ ხშირი სტუმარი არის ხოლმე ჩვენი ხან მოდის ჩვენთან სტუდიაში ხან სატელეფონო ზარით იქნა გამომდევრო ძირითადად აი სიმღერები რაც იქმნება ყოველი სიმღერის თუ არა საკმაოდ დიდი რაოდენობის სიმღერების ავტორი გახლავთ და უნიჭერეს ქალბატონია უნიჭერეს ლექსებს წერს და ჩვენ გადიდი მოკითხო და ნანას თამადობით ყველა ქალბატონს მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და ისო და ისო ახალი წლის გარშემო მინდა ახლა ვიტრიალოთ ანუ გიყვართ თუ არა ახალი წელი არის თუ არა ერთ-ერთი გამორჩეული თქვენთვის ეს დღესასწაული და გაქვთ თუ არა რაღაც გარკვეული ტრადიციები რა არიცით იმდენად მიყვარს რომ ახლა ბავშვები წასულები არიან საზოგადოდ მე და ჩემი მეუღლე ვარ და მე ვთხარი რუსიკო მეთქი მოდი ნაზვისხე დავდგათ დეკემბერი დადგება თუ არა მაშინ მეთქი აა და უკვე გაქვთ ნაზვისხე აუცილებლად და ბავშვური ნატრავა მაქვს ახლა მინდოდა მიმეწერა ჩვენს უნეტარესის და უწმინდესისთვის რომ იქნებ რაღაცნაირად ოფიციალურად 25-ში გადმოვიტანოთ ეს დიდი დღესასწაული შობა რასაც ქვია და თელ სოფლიოსთან ერთად მე შევედი იმ დღესა შევეკითხე სოფლიოს რამდენ ქვეყანაში აღნიშნავენ ქრისტეს შობას 25 დეკემბერს მეთქი და 90% 92% ნუ აქ შედის რა თქმა უნდა კათოლიკური გრიგორი და მარგან მართმადიდებლებიც აღნიშნავენ სხვათა შორის მათ შორის წავიკითხე ახლა რომ ბელარუსია უკრაინა ოფიციალურად 25-ში აღნიშნავენ რატო ვიძახე ამას იცით მე გემზე როცა მუშაობდი ხდებოდით 25-ში შობას გემზე მოვიდა იქაური გერმანელი მსახურებოდით და მოგვიტანა ასეთი დიდი ნოტები რომ აი შობაზე ეს სიმღერები უნდა შეასრულოთ თქვენ ახლა ნოტებს კი ვიკითხულ და ამის სწავლელი ვინ არის ერთ კვირაში შობა და მე ვთქარ ჩვენი საშობაო სიმღერები გვაქვს მე და თუ შეიძლება როგორი სიმღერებია როგორი სტილი საერთოდ ჩვენთან შობასო ხმამაღლა და ხმაურით არ აღნიშნავენ ძალიან შვიდად და დინჯად ხვდებიანო მე ვთქარ ჩვენ გვაქვს ესეთ სიმღერები და მოვასმენი რამოდენიმე ჩვენი როიტყვიან ტრიოს სიმღერები ესეთ ქართული ქალაქური ჩვენი აპრილიშენს მაგონებს და ესე აღფრთოვანდებ თქვენ ქონიათ შესანიშნავი საშობაო სიმღერები და ეს სიმღერები შევასრულეთ დარბაზიდან ხალხი არ გასულა ისე შევხვდით შობას რა თქმა უნდა შობამ რო ჩაიარა მე რო უკვე ცოტა წამოვიდა სიმხიარული და ყველა და რა ვიცი აი ესე ბავშვები თქვა თუმცა თუ ასე გადაწყდება რა თქმა უნდა შეიძლება ვერც მოესრო მაგრამ თუ ასე გადაწყდება შვიდიც აღნიშნოს ღმერთმა ყოველთვის აგვეყნიშნოს ძველებურად მაგრამ მე სადღაც მომხრევა როგორც ერთი პატარა მოქალაქე რომ 25-ში ოფიციალურად იმიტომ რომ ჯერ არის შობა და მე არის ახალი წელი და ჩვენთან რაღაც ირვევ ახალ წელს ყველა ყლავთ გოჭებს ქათმებს უყოლებს ბევრი რა თქმა უნდა ამას იცავს რა თქმა უნდა შვიდამდე არ ეხება ნუ ყველას არ ეხება კი ბატონო მაგრამ 70% დარწმუნებული ვარ მაინც აკეთებს ამ ამბავს და რატო ვარ გქეთ ესე იქნება და ალბათ სწორიც იქნება და ოფიციალურად ვიძახით ორი ისე ეს ძველი ძველებური ტრადიცია შვედის დარჩეს კაცო და კიდე აღნიშნოს ზოგადად ქართველებს გვიყვარს კი ბევრი რამოდენიმე დღესასწაული ხო რა ყველაფერს ორ-ორ საუღნიშნავ ზოგი სამი შეიძლება იყოს და მაგრამ თქვენ მითხარით რომ ამე ტრადი არა მაგ არაფერი ტრადიცია იმიტომ რომ შენ ჩემ დღეში ხარ 31 ჩვენ გვიწევს მიკროფონთან ყოფნა და აბა საათი და იმასე გეუბნები ყველაზე ერთი დღე არის როგორი წელიწადში როცა შეგიძლია კარგად სარფიანად იმუშავო ხო მასე ხო და სადავ იმას ფიქრობ ეხლა რა ჩავთო რა ვიმღერო და აბსოლუტურად გადართულია ჩემი სხვის გართობაში ვარ ჩვენ ამ დღეს და მაგრამ ეს ყველაფერი შემდეგ უკვე ეს ენერგია რომელსაც 30
11-ში გავცემთ, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ დაგვებრუნდება და ჩვენს ოჯახებს დაუბრუნდებათ. იმიტომ კარგია, როცა სხვის განწყობაზე ზრუნავ, მაგრამ რაღაც მომენტში არის ხოლმე, ხო, ალბათ. კი, კარგია მუშაობა სხვის განწყობაზე ზრუნვა, მაგრამ მაგ მომენტში აი თქვენ, აი წარმომიდგენია, რამდენი წელია სახლში არ ხვდებით და გაქვთ ის მომენტი, რომ აი გინდათ, რომ სრულიად განსხვავებული ახალი წელი ჰქონდეთ? ვერ წარმომიდგენია, იცი, მე სადღაც იმას ენერგიას მადლებს და მიხარია, რომ ხალხთან ერთად მეცხელი ხარ. აი სად იქნებით წელს, უკვე ვიცით, დარწმუნებული ვარ, როგორ არის დაგეგმილი ახალი წელი, თუ შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ უკვე წინასწარ, თუ გაწერილია? ჩვენ დაგეგმილი ქონდა ემიგრანტებს ვესალმებით, თითქმის, ხო იცი, რუსებს რომ პასტარამ ვაბიჩიმ ვისტრიჩაიმს ბანიო, ისე ჩვენისო, ჩვენ უკვე მერამდენე წელიწადი ამერიკაში ხვდებით და დიდ მადლობას უხდით ჩვენს თანამემამ, რა თქმა უნდა, ჩვენ დიასპორასთან შეხვედრები და ძალიან დიდი ლამაზი შეხვედრები, მაგრამ წელს მქონდა მიწვევა მე და ნუგზარ ერგემლიძეს, მაგრამ ძალიან ავად გაგვიხვდა მეუღლე ანი ნუგზარის და სამანტყოფოში წელს, ეხლა მუდამ ასურს უსურობთ, ჯანმრთელობა უსურო და იყო რამოდენიმე კვირის წელი ნუგზარი ჩვენთან და ეტყობა ახალი ამბავია, ხო? ნუ ერთი 10 დღე არის უკვე ას და რა ვიცი, მინდა უსურო ყველას ვინც ახლა ამჯერად უჭირთ აჭირებულებს, უსურო მაინც სიმხნევე და გამოჯანმრთელება და ხნეთ შეხვდნენ ამ 2023 წელს, შემოძვირფასებოდა ყველას და ვეღარ მივდივართ. ეხლა მოგიწევთ საქართველოში? ანუ საქართველოში მე პარალელურად მუშაობ, არის ასეთი სასტუმრო ბორჯომი პალასი ბორჯომში და იქ ხვდებოდი ადრე, და როცა ამერიკაში მივდიოდი გულიწყდებოდა ძალიან. და ეხლა გაუხარდებოდა თუ საქართველოში გიწევთ? ყოფს ხო და თხოვა, თუ არ მიდიხარ ჩვენთან უნდა იყო და მე მგონი მომიწევს თუ ყოველ ძალიან კარგი, მე მინდა ბედნიერი დამდეგი შობა ახალი წელი გისურვოთ. საოცრად შოუმენი ადამიანები ბრძანდებით, აი თქვენი მხრიდან მე პირადად არ ვარ მიჩვენის, რომ აი ხო არიან ახლა ნიჭიერი მომღერლები, თავისთავად არტისტები, რომლებიც გამოდიან, გვიმღერებენ, შემდეგ გადიან. თქვენ აი ეს ყველაფერი რაღაცა, როგორ თქვა, აი რაღაც სპექტაკლივით არის წარმოდგენილი, შოუ არის წარმოდგენილი. როგორ ახერხებდით ის, რომ აი ყოველთვის ესეთი ორიგინალური განსხვავებული ყოფილიყავით და დღემდე თუ გრძელდება ეს შოუ, როცა თქვენ გამოდიხეთ სცენაზე? თაგო, შენ ხო კარგად იცი, თუ არ დაიხარჯე შენ სცენაზე ბოლომდე, აი რაც შეგიძლია ყველაფერი უნდა გააკეთო, რა რო იტყვიან და მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, ზომიერება საჭიროა, რომ ცოტა უტრირებაში არ გადავიდეს. ხო, მე მიყვარს ყოველთვის და ვატყობ, რომ მაყურებელი როცა ისე იმუშავები, როცა ისე იმღერები, ისერად, აი ესე ისერად გაგეშვები, და როცა ისერად დაელაპარაკები და კომუნიკაციაც ისერა შედგება, თავისთავად ის მუხტი აღარ მოდის. რა თქმა უნდა, ის შენ თუ არ დაიქოქე და შენ თუ არ აი რა ვიცი დაამყარე ზეციური კავშირი მართლა და იქიდან თუ არ წამოვიდა ყველაფერი, არ გადაეცი მაყურებელს, არაფერი არ გამოდის. და ზოგჯერ აი ალბათ შეც გაგიცდია, რომ ერთი სიმღერით გავსულო და გამოსულ სუსველი ვარ, აიმდენად შინაგანად, იმდენად განვიცდი ხოლმე და ფიქრობ, რომ ყველაფერი წავიდეს კარგად. მაქსიმალურად ვცდილობ, ხო, რამდენად მოეწონებათ უკვე რა თქმა უნდა მაყურებელი განშის, მაგრამ ვატყობ, რომ 100-ია საჭირო. კი, სრულიად განსხვავებულია თქვენი გამოსვლა სცენაზე და სწორედ ამიტომაც აღნიშნე. მე მიყვარს ზოგადად შოუები, უფრო საინტერესოა მე ისო ფიქრობ, ვიდრე მხოლოდ რაღაცა სიმღერის მოსმენა. და საომალო გეგმებზეც და ამ სახალხო სიმღერაზე, რომელსაც ახლა დავაპრემიერებ, სანამ დაგემშვიდობებით, დღეს ახალი წელია. როდის შეიქმნა ეს სიმღერა, როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას და კიდევ მუშაობთ რა სხვა საინტერესო პროექტებზე, რომელიც შეგვიძლია რომ ახლა აღვნიშნოთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში? იცით რა, ეს სიმღერა აღარ შემეძლო უკვე, როცა ალბათ ბევრი ჩვენთანგანი როგორც მე ისეთ მდგომარეობაში უყურებ ამ ტელევიზორს, ამ პოლიტიკურ გაძაბულობას, ამ იმას და ვერც ვცილდები, მე ჩემთან შევატყო, რომ უკვე აღარც მუსიკას უსმენ, აღარც წერ რაღაცას, არ მაინტერესებს და მე ჩემთანს უთხარი, ეხლა გაანებებ ყველაფერს თავს და ახალი წელი მოდის და წარმოვიდგინე ეს ყველაფერი, საახალწლო, ეს ყველაფერი რო არის განათებები. ეხლა იძახიან, მესმის რომ ტრაგედია იყო და რა გვემღერება და რა გვეკ ფერვერკება, მაგრამ რო ჩავლაბნელოთ უკეთესად ვიქნებით და იმიტომ აი ესეთი ხალისიანი რაღაცა სურათი წარმოვიდგინე და აი ამ სურათიდან გამომდინარე შევქმნი ეს სიმღერა და ანუ ეს სიმღერა წელს შეიქმნა ამ ახალი წლისთვის, ასე ვთქვათ, და არ არის ძველი თქვა რაღაცა თაროდან ჩამოვიღეთ და ლექსიც კი არ მეხლა შემეძლო ნუგზარის მისვე თქვა, ანუ ვინც წერენ ნანასთვის მეთქვა ლექსი, მაგრამ ინტერნეტში შევედი და ლექსი წავიკითხე და ალეკო შენგელია ავტორი,
ხოდა მომეწონა, იქ ერთი მისამღერე ჩავდგა სახალი ძელი, არ ნაირფერი, აი ეს ერთი კუპლეტი დაომატე. ანუ ოთხი სტრიქონი დაომატე, დანარჩენი ბატონი, რა თქმა უნდა, ალიკო შენგელი ამ ლექსის ავტორი, მაგრამ მომივიდა ერთი კურიოზი, ნანას ველაპარაკე დღეს წინცაძე და მეთქარი, ალეკოს იცნობ, მეთქი მე არ ვიცნობ ალეკო, ალეკო შენგელი, ალეკო შენგელიაო, დარიო, მერე გამახსენდა ლადო ასათიანის წიგნი, იქ მართლაც მაკაცობდნენ ალეკო შენგელი, ლადო ასათიანი ქუთაისში მეგობრები იყვნენ, მთელი მწერლები და ჩეთავზე გამეცირა. რატომღაც ინტერნეტში რომ მეგონა ახალგაზრდა. გაგიჟდა. ხოდა აი ესეთი ისტორია. ამ სიმღერას უძღვი წელას აღნიშნებ ბავშვებს. გაიხარონ ჩვენო ბავშვებმა. მაგრამ ჩვენი ასე ვთქვა, ჩვენი სტუმრობა ეძღვნებათ პატარებს, რომლებსაც მართლაც განსაკუთრებით უხარიათ, ახალგაზრდებს და პატარებს განსაკუთრებით მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მათ განსაკუთრებით უყვათ ახალი წელი და განსაკუთრებით ელოდებიან თოვლის ბაბუას და საჩოქრებს, ხო მასია? იცით რა არის, ერთ რამეს დავამატებ, თაკო რომ მინდა ამის რაღაც ვიდეო ვერსია შექმნა, ჩემი და გადასაღებად მივედი გუშინ აი პარლამენტის წინ. იმდენი ახალგაზრდობა მიდის ბავშვებთან ერთად ახალგაზრდა ოჯახი, ისე ამაზად არის მოწყობილი, რომ გაიხარონ ამ ხალხმა რა, გაიხარონ, გასახარებელია და მინდა რომ ხალისი მეტი იყოს, რაც მეტი ხალისი იქნება, მეტი სიმშვიდე იქნება, მეტი სიყვარული იქნება და მეტად წავალ წინ ჩემოძვირფასო და მეტი ღიმილიანი სახე და უთიერ დათმობა და ვაპატიოთ რაღაცები ერთმანეთს, არ შეიძლება ეს ძიძგილაობა და შურით ჩაჭდომა ყველაფერში. Და აქვე მოდით ახლა სადამ სიმღერას მოვისმენდეთ, მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს, ვისაც უყვარს არ დაიდარდო, ვისაც უყვარს თქვენი სიმღერები, ვინც შეიყვარებს ამ ახალ საახალწლო სიმღერას. გილოცავთ ჩემო ძვირფასებო, ბედნიერებას სიკეთეს გისურვებთ. ვიცით რომ ძალიან დაძაბულები ვართ ყველა, მაგრამ ქართველების ტრადიცია, თუნდაც წარმოვიდგინოთ ის ფილმი გიორგი სააკაძე, როცა ომიდან ბრუნდებოდნენ, ცეკვავდნენ და მღეროდნენ და გამხიარულდეთ, უფრო საღები ვიქნებით, უფრო მეომრები ვიქნებით და უფრო გვეყორება ერთმანეთ და უფრო მეტს გავაკეთებთ ამ ცხოვრებაში. გილოცავთ ახალწელს. მადლობა, მეც გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს და მოვისმინოთ სიმღერა. მადლობა მობრძანებისთვის, ის რომ გამონახე დრო და ის რომ შეიქმნა ესეთი კარგი საახალწლო სიმღერა, რომლის ფონზეც ჩვენ ყველანი და ვისაც უყვარს ჩვენი ტალღა ერთად შევიქმნით აი ამ განწყობას, რომელიც ნამდვილად გვჭირდება 2023 წლისთვის.